Ամոջովը տեսավիս թամաշի շեկնես յուդոկ ուտիլ նոմերի օրի, ամի դոկ ուտիլշի շեկնի չույն պիրվալ սկրիպց, դա ախսին թրամոդունում ես խոտ դետալս։ Կադավիդ էտ պրոյեկչի, թու կոնսոլ չխարդ, դարով ուրծխետոտ ակուակուս պապկա, ռոմլց ստացավիա սինս, Ան շեիցի լոգամուղատ ուոմրավույս սենա, իմիս միխետ դրամդերի լվելի գոգս։ Հատքոն դա այուծի լվելի արի գովոլցիրով սխադասխով լվելիստույի սխադասխով սենեմի գամուղատ չէ գուզլիա լեյերևի գամուղատ Դավիճղոտ պիրվոլի սկրիպտի շեքնա, ամիստույս ջոբի էրու գավագետոտ պապկացալք է, new folder, վարջույնը գիլակս դաջերտ, create the folder, դե շեքնում ախալի folder-ի, շեմիցլ է մոնիշնոյս, e-force դավաջերոտը, դավաձերով scripts, կաղսնիամ Հանան կասի սախելի աղարջայիցուլվա, դավածարոտ սախելի նեբիս միերի մագալիթատ մեին, թավարի, դա պիրդապր շեգուլի է գաղխսնատ, ողոլությում ջոբեսի եպ ապկաշի վեշի ուգնատ սկրիպտի, դա իսե գաղխսնատ, շեգուլի Աղնիշնավս namespace-ս, դա ադույլատ ռու ագիղսնատրա արիս ես, սկրիպտի իղենեպս unity-ս միար ուգույ արսեպուլի, framework-ս, ռու գագույ ադույլոս թամաշեպիս ածգովա։ Ես են իրու արիղոս, update-ից դստարծուեր Ավելի ֆրեյմ իստրոս գայուշովա չույնի կոդի, մագալիտ իստույս, թու ակ չավուծարդ, դեպակ ձրտիլի լոգ, դակ չխիլով չավուծարդ, տեստ կոդ, մագալիտատ, դա դա ուխուրովտ, էս արիս կոդի, ռոմել ձուբրովլ գամույիտանց Unity-ս, Compile-ս գաղակետեպս, կոտիս, դա իխարով չավրդով մագալիտատ թամաշ, դա գադովիտը կոնսոլշ, առապերի առամուագդու դա ռատով, կոտի արգոգս թամաշի, կոտի շեիցլվա շեղուկմենիտ չույնս պրոյեկչի, մագրամ, կոտիս Արսեպուլ գեյմ օբջեկցը, ռոմելից արդիմ տավորի կամերա, չավագդոտ չույնի սկրիպտի։ Ես որիքսիտ չեգուլ է գավագետոտ, պիրվելի, թու ավիղեպտ համ սկրիպտ, պտա պիրդապիր ամազի դավագդեպտ, անց ավիղեպտ դա էքնեպա մեին սկրիպտի էխա մի մագրեպուլի կամերաս, դա ծատուտ ախրիլան չարտվա թամաշիս։ Դա ռոգրսկատ դաբլդայիցար տեստ կոտ, դա կոնսոլ չրոգադմովիտ էտ գամոյի տանա, դեպակ լոգմա, տեկստի իրած չավուծար Հաշեմ նախովտ կոնտրոլ այս, ամուկ էց ուտինթի, դա գիտորդկան չարտըթ։ Դու կոնսոլ չի արգադավոլ, թիտքոս թիտք մի սարպրի արջեիցոլ, մագրամ դու կոնսոլ չի գադավոլ, շեմ խետավոտրով, էխակ իդևի ձերևա, Դա ֆրեյմիրը արիս թու արիցետ, մագալթատ վիդեորում ավիղոտ չողուլաբրիվի, ստանդարդ ուլատ վիդեոս ակս 30-ի կադրի ծամշի, շեզլվ էլ ու սամոցի են մետի, մագրամ ստանդարդ ուլի արիս 30-ի,
თამაშებშიც რაც უფრო მეტი კადრი არის წამში, მით უფრო კარგად გამოიყურება კადრიდან კადრში გადასვლა და მით უფრო ადვილად ასახმელია რასაც უყურებთ ეკრანზე. რაც უფრო ძლიერია კომპიუტერი, მით უფრო მეტი კადრის დამუშავება შეუძლია ამ კომპიუტერს. ზუსტად ეს მეთოდი აპდეიტის განსაზღვრავს იმას, რომ რაკოცაც ამ მეთოდში ჩავწერთ, იმოქმედებს თითოეულ განახლებულ კადრზე. ეს შეიძლება გამოგვადგეს მაგალითად მაუსის დასაფიქსირებლად, მაუსის მოძრაობისთვის და მრავალი სხვა ფუნქციონირებისთვის. ეს ალბათ იქნება ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გამოყენებული ფუნქცია, რასაც გამოვიყენებთ. მოკლედ რომ დავიმახსოვროთ, პირველი ამ სამხას ეწოდება namespace-ები, რომელსაც მომავალში კიდევ უფრო დამატებით ახსნით და შეიძლება ჩავამატოთ რაღაცეები. გაითვალისწინეთ, რომ აი განათებულად რომელსაც აჩვენებს, მხოლოდ მაგას ვიყენებთ. Unity Engine-ის namespace-ში ხდება start update-ი და მაგითომ არის თეთრად, ხოლო ამორს ამ მომენტში არ ვიყენებთ. თუ მაგალითად ისეთი ფუნქციან კოდი გამოვიყენეთ, რომელიც ამორ namespace-ია, ესენიც გათეთრდება. თუ უკვე კოდი დასრულებული გვაქვს და ხედავთ, რომ ეს ორი ისევ ესეა, შეგვიძლია წავშალოთ და არაფერი არ შეიცვლება, რადგან ისედაც არ იყენებს ჩვენი კოდი ამ namespace-ებს. შემდეგ მოდის კლასი. ზოგადად ჩვენი კოდები იყოფა კლასებად. თითოეულ კოდს რომ ვქნით, ფაქტიურად შეგვიძლია შევხედოთ ამ კოდებს როგორც ცალკეული კლასები ჩვენი სრული თამაშის. და ამ კლასში უკვე იწერება შიგნით მეთოდები და ცვლადები. თუ JavaScript-ში დაგაკვირდებით, ნანახი აქვს ცვლადები, იცით დაახლოებით რას ნიშნავს. და გაითვალისწინეთ, ფუნქცია და მეთოდი JavaScript-ში რა თქმა უნდა ფუნქციას ვიყენებთ ხოლმე, აქაც შეგვიძლია დავუძახოთ ფუნქცია ამ თითოეულ კოდს. მაგრამ ამ კოდს ასევე ქვია მეთოდიც. და C# უფრო ხშირად იყენებენ სიტყვა მეთოდს ვიდრე ფუნქციას. ეს არის ჩვენი პირველი კოდი. ახლა გადავიდეთ Unity-ში. ეცადეთ რომ მიეჩვიოთ ამ პროგრამას. მაგალითად გადახვიდეთ პროექტში, გამოყენება ამ ღილაკების, მაგალითად თუ შეხვდეთ ერთ პაპკაში უკან როგორ გადმოხვიდეთ, აქედანაც შეგიძლიათ, აქედანაც. კიდევ მარჯვენა ღილაკი create empty, შეგიძლიათ game object-ები შექმნათ, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ. და როგორც აგიხსენეთ სცენებზე, ახლა უკვე შეგვიძლია ჩვენი სცენა შევინახოთ. ორნაირად შეგვიძლია ესეც გავაკეთოთ Ctrl S შენახვა ან file და save, რომელიც სცენას შეინახავს. მაგრამ სცენა შეინახავს იგივე სახელით sample scene, ამიტომ ავირჩიოთ file save as, შევიდეთ სცენაში და დავარქოთ რაც გვინდა ის. და მოდი ავირჩიოთ intro, აღნიშნავ შესავალს. ეხლა მაგალა როგორც ხედავთ, შეიცვალა სახელი ჩვენი სცენის. და ეხლა რასაც ვიმუშავებთ და შევინახავთ, შეინახება intro სცენაში. ეს შეგვიძლია წავშალოთ. delete ღილაკს რომ დააჭერთ, ამოვა ეს პანჯერა და აირჩიეთ delete. ყველაფერი დეტალურად რომ აღიხსნათ, ერთხელ უკვე ვახსენე, მარცხენა მხარეს ეს არის იერარქია, სადაც ჩვენი თამაშის ყველა game object-ები იქნება დალაგებული. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პანჯერაა ეს და ყველაზე ხშირად გამოიყენებთ. ამის შემდეგ უკვე მოდის ინსპექტორი, სადაც რომელ game object-საც მოვნიშნავთ, მისი ფუნქციონირებებია აღწერილი. მაგალითად, ახალი game object-ი რაც შევქმნით, მხოლოდ აქვს პოზიცია, როტაცია და ზომა. ეს ყველა game object-ს აქვს, რაც არ უნდა შევქნათ და შეგვიძლია ამის შემდეგ დავამატოთ სხვა ფუნქციონირებების სკრიპტი, სურათი და ასე შემდეგ, სპრაიტები. შემდეგ მოდის პროექტი, სადაც ინახება ყველა ფაილი, რაც შევქმნით და კონსოლი. სკრიპტში თუ რაიმე პრობლემა ან ჩვენ დაუშვით შეცდომა აქ ამოაგდებს, ან თუ კოდი თქვენ რაიმეს გამოტანა, აქ შეგვიძლია გამოვიტანოთ. Debug logit მაგალითად ერთ-ერთი მაგალითია. შეგვიძლია clear-ს დავაჭიროთ, აღარ გვჭირდება ესენი. გადავიდეთ პროექტში. ამ მომენტში რთული არაფერია, ნელ-ნელა რაც უფრო წავალთ წინ, უფრო და უფრო შეიძლება კომპლექსურობა გაიზარდოს. რადგან ორი დეტამაშ დავაკეთებთ, ამის შემდეგ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის canvas-ის შექმნა. იმის მაგია რომ აგიხსნათ canvas-ი რას ნიშნავს, უბრალოდ გაჩვენეთ როგორ შექმნათ და რას წარმოადგენს. მარჯვენა ღილაკის დააჭირეთ კიდევ ერთხელ იერარქიაში, აირჩიეთ UI, რომელიც ნიშნავს user interface, ანუ მომხმარებელი, რასაც ხედავს. ჩამოდით დაბლა და აირჩიეთ canvas. და შეგვიძლია რომ დავაწეროთ main canvas, მთავარი canvas. როგორც ხედავთ, ახალი პანჯერა გაიხსნა ჩვენ სცენაში, რომელიც არის ჩვენი canvas-ი და დაყენებული არის canvas scaler constant pixel size. შეგვიძლია აქ ავირჩიოთ scale with screen size, ეკრანის ზომის მიხედვით არეგულირდება
Tu ar gwina ro es sheit swalos, chweni kanvasi soma. Free aspectis magier, sheguzila kavirchot, teksmeti tskhraze, magalitistus. An full HD, ataskhrasotsi, atasotkhmotse. Da mkholod zoma sheit swleba, aspect ratio, igive darcheba. Ჯერჯერობით ამაზე დავტოვოთ და მე დავარეგულირებ თუ მოგვიწია ცვლილების შეტანა. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რაღაც გამომრჩა, მარცხენა მხარეს სცენა რაც გვაქვს, აქ ვმუშაობთ თამაშის ბექენდს ვნახულობთ, როგორ მაგალითად პერსონაჟი შეგვიძლია აქ ჩავაგდოთ და უკვე მარჯვენა მხარეს თამაში დაწერია. გამოჩნდება თამაში როგორ გამოიყურება, როდესაც ჩავრთავთ მაშინ. როდესაც ჩავრთავთ თამაშს მარჯვენა მხარეს გეიმ პანჯერაში ვიმოქმედებთ, ხოლო სანამ თამაშს ჩავრთავთ, თამაშის ატყობის პროცესში გამოიყენებთ სცენას. მაგალითად შევქნათ მენიუსთვის რაიმე ღილაკები, ან ჯერ ფონი შევქნათ, ფონს როგორც ხედავთ ლურჯია, ავალთ main კამერაში, ეს ფერი შეგვიძლია შევცვალოთ ნებისმიერი სხვა ფერით. შემდეგ დავაჭიროთ მარჯვენა ღილაკი main canvas, UI კიდევ ერთხელ, დავირჩიოთ, შეგვიძლია სტანდარტული ღილაკი ავირჩიოთ, ან text mesh pros ღილაკი. ჯერჯერობით სტანდარტულზე ვმუშაოთ და მერე მაგას მეორეს წაგიხსნით. Და მოვიდა ღილაკი start უბრალოდ. დავაწერეთ start. შეგვიძლია ეს ჩამოვშალოთ, ავირჩიოთ ტექსტი და ჩავწეროთ აქ რა ტექსტიც გვინდა ის. მაგალითად start. ეხა სცენაში შეგვიძლია წავალოთ ხელი და გადავიტანოთ სადმე, მაგრამ რადგან ტექსტი არ შეული, მხოლოდ ტექსტი წავა. ავირჩიოთ მთლიანი ღილაკი სტარტი და ხელისწავლების მიხედვით შეგვიძლია დავარეგულიროთ. მაგრამ ასევე გვაქვს იარაღები. მაგალითად თუ დაჭერთ W-ს, გამოძრავება შეგვიძლია ამ ღილაკის ორგანზომილებაში. E მუნჯი E, ან ტრიალია game object-ის და R-ი, რომელიც არის scale-ი. რასაც ხშირად არ გამოვიყენებთ, T ჯობია scale-ისთვის. ან როგორც ვთქვით, W, E, R და T განსაზღვრავს ჩვენ იარაღებს, რომელიც შეგვიძლია ობიექტზე მუშაობა და მოძრაობისთვის გამოიყენოთ. ახლა ვაშვებ W-ს და გადავიტან გვერდზე და დაბლა. ცოტა მაღლა ავიღებ, ავწევ, რომ დაბლა მაგალითად თამაშის გათიშვის ღილაკიც ჰქონდეს. ახლა ეს არანაირი ფუნქციონირება არ აქვს ამ ღილაკს, რომ ჩავხდო თამაში. ღილაკზე დაჭერა შემეძლება, მაგრამ არაფერს არ გააკეთებს. Ctrl S არ დაგავიწოთ, შეინახეთ ხოლმე სცენა, რასაც შევცვლით. ძალიან რომ არ გადაიტვირთოს ეს ვიდეო, ეს იყოს მეორე გაკვეთილის დასასრული. ამ ვიდეო გაკვეთილში აღხსენით, როგორ შევქნათ სკრიპტი. ჩვენი პირველი სკრიპტი დავწერეთ. აღხსენით განლაგება სკრიპტის. ასევე აღხსენით engine-ის განლაგება და canvas-ის შექმნა. შეიძლება რაღაცები ვერ გაიგოთ, აუცილებლად დააკომენტარეთ თუ რაიმე კითხვა გაქვთ და ნენელა რაც უფრო მეტ ნაბიჯებს გავეულით, მით უფრო გაგიადვილდებათ ამ ყველაფრის გააზრება და გაგება. მადლობა ყურად ღებისთვის და შემდეგ ვიდეო გაკვეთილში აქედან გავაგრძელებთ. რომ არ გამოგხშეთ, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და მოიწვევთ ვიდეო. მოგვარ შეხვედრამდე.